გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. მე მალხაზ რეხვიაშვილი ვარ და დღევანდელ ჰეშტეგს მარიამ ტაგიძესთან ერთად გავუძღვებ. გამარჯობა, გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში სასამართლოს შესახებ ვისაუბრებ. პარლამენტში რამდენიმე კვირა უზენაეს სასამართლოს უვადო მოსამართლეობის კანდიდატებს უსმენენ, რა გამოიკვეთა ამ პერიოდის განმავლობაში გიორგი ჩიტიძე ჩაგვერთვება. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებ საქართველოს შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიღებულ გადაწყვეტილებაზე. საქართველოს მხარდამჭერი დოკუმენტი ამერიკელმა კანონმდებლებმა პარტიათა თანამშრომლობის შედეგად მიიღეს. გადაცემის მიწურულს კი ტრადიციულად ყოველკვირეული რუბრიკა გვექნება, თუმცა არატრადიციულ დროს ხვალ ფეხბურთის მატჩი ბათუმის დინამოს საწვრთნელ ბაზაზე 19 საათზე გამართება. ჩვენი ტელევიზიის საშუალებით თქვენ შეგეძლებათ უყუროთ ფეხბურთს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ეთერში არ ვიქნებით, ამიტომაც თათოს რუბრიკიდან პარასკევის ეპიზოდს დღეს შემოგთავაზებთ. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ Facebook-ზეც და იქ შეგიძლიათ არამხოლოდ გვიცქიროთ, არამედ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებებიც და დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. დავიწყოთ მალხას, ჩვენი გადაცემა პარლამენტში უზენაეს სასამართლოში მოსამართლეობის კანდიდატებს უსმენენ, ეს ადამიანები უვადოდ უნდა გამწემსდნენ და დღევანდელ გადაცემას სწორედ ამ თემით გავხსნით. დღეს ამ თემაზე გვეყოლება სტუმარი, ასევე შემოგთავაზებთ სამ ვიდეოს, განსაკუთრებით დასამახსოვრებელი სამი მომენტი ამ გასაუბრებებიდან. ნახოთ პირველი ვიდეო და დაუბრუნდებით სტუმართან ერთად გიორგი ჩიტიძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებების პროგრამის მენეჯერი იქნება ჩვენი სტუმარი. ნახოთ ვიდეო და დაუბრუნდებით. როგორ მოხდით იმ ადგაციან სიაში? შეგიძლიათ ეს პროცესი საზოგადოებას გადასცეთ? ეს არაერთხელ აღწერე, ბატონო ლევან, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენთანაც იგივე დამოკიდებულება მექნება, იმიტომ რომ თქვენც ვერ იქნებით ჩემთან მიმართებაში ობიექტური. თქვენი სისხლის სამართლის საქმეც მაქვს განხილული. დეპუტატის კითხვაზე პასუხის არ გაცემა, ჩვენ გვახსოვთ ესეთ პროკურორი, რომელმაც კითხვაზე პასუხი არ გაცა, ეს იყო თქვენი ბოსი ჩინჩალაძე და თქვენს დაახლოებით იგივე დუმილის უფლებას იპოვებთ? არ არის, სორი. გისვავთ კიდევ ერთხელ კითხვას. როგორ მოხვდით ადგაციან სიაში? არ გაძლევთ პასუხს. ჰომო საპიენსი ხართ ბატონო? ბატა. არ გცემთ პასუხს. ანუ არ ხართ. მადლობა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ აღნიშნული ვიდეოები მომზადებულია კოალიციის მიერ, მინდა ვენდო სასამართლოს, ასეთი კამპანია, შეგიძლიათ Facebook-ზეც იხილოთ და ახდენენ მონიტორინგს, როგორ მიდის მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა და არა მარტო. გიორგი შემოგვიერთდა და უკვე, როგორც ვიცი, გიორგი ჩიტიძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერია დღეს ჩვენი სტუმარი. გამარჯობა გიორგი. მაგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ დღეს. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გიორგი, უნდა დავიწყოთ ზოგადი შეფასებით. უკვე სექტემბრიდან დაიწყო მოსმენები პარლამენტში და საინტერესოა ვისაუბროთ, რა ძირითადი ტრენდები გამოიკვეთა ამ პერიოდის განმავლობაში. მადლობა კიდევ ერთხელ. თქვენიცით, რომ უკვე 14 კანდიდატს მოუსმინეს დღეის ჩათვლით საქართველოს პარლამენტში და დარჩენილია 6 კანდიდატი და ეს პროცესი სავარაუდოდ ნოემბრის დასაწყისში დასრულდება და შემდეგ უკვე პარლამენტმა კენჭი უნდა უყაროს თითოეულ კანდიდატს. თქვენიცით, რომ ამ პროცესში ჩვენ ღია საზოგადოების ფონდმა ერთი მხრივ მოამზადეთ პორტფოლიოები, თითოეული კანდიდატის პროფილი, რომელიც შეიცავს ინფორმაციას როგორც მათ პროფესიულ საქმიანობაზე, ასევე საჯარო აქტივობებსა და ფინანსურ დეკლარაციებზე და შემოსავლებზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ ბუნებრივია ჩვენ ასევე ვადევნებდით თვალს, როგორ მიმდინარეობდა შერჩევის პროცესი ჯერ ინსტიტუტის უმაღლეს საბჭოში და როგორ მიმდინარეობს დღეს. თავიდანვე რაც კრიტიკა არსებობდა როგორც კანონმდებლობის, ასევე პირველ ეტაპზე წარმართული პროცესის მიმართ იყო ის, რომ კანონმდებლობა შეიცავს ხარვეზებს და ხშირად ვერ საბუთდება ის, თუ რატომ მოხდა ესა თუ ის ადამიანი საბოლოო სიაში, ხო? მაგალითად, თავდაპირველად 153 კანდიდატმა მიმართა საბჭოს და პირველადი გადარჩევით, სადაც 150-დან 50 კანდიდატი გადაირჩა, ჩვენთვის უცნობი იყო რითი ხელმძღვანელეს საბჭოს წევრება ამ გადაწყვეტილების მიღებისას და როგორ ფორმირდა 50-კაციანი სია. თუმცა 50-კაციანი სიის შემდეგ გამართა გასაუბრებები და 20-კაციანი სია გადაეგზავნა პარლამენტს, რაც შეეხება ძირითად ტენდენციებს. თქვენ ალბათ თვალყურს ადევნებთ და რაც გამოიკვეთა, პირველი ეს არის კანდიდატების ფორმალური შესაბამისობა კანონის მოთხოვნებთან. ეს პრობლემა მინიმუმ ორ კანდიდატს დაუდგა, მათ
შორის მოქმედ გენერალურ პროკურორს და მოქმედ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს. ერთ შემთხვევაში კითხვის ნიშნები არსებობს, საერთოდ იურისტის კვალიფიკაცია აქვს თუ არა კანდიდატს, და მეორე შემთხვევაში იგი ფლობს თუ არა მაგისტრის ხარისხს, რაც აუცილებელი მოთხოვნა მოგეხსენება საქართველოს უზენაეს სასამართლოსთვის. მეორე ძირითადი უზენაეს სასამართლოში მოსამართლეობის პოზიციის დასაკავებლად. მეორე ძირითადი ტენდენცია გამოიკვეთა ის, რომ სერიოზული, შეგვიძლია ვთქვათ, დამაჯერებლად, რომ უმრავლეს შემთხვევაში სერიოზული პრობლემებია, როგორც კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, ასევე მოსამართლის, ესე ვთქვათ, კეთილსინდისიერებისა და მისი ღირებულებებისთან დაკავშირებით, ხო, მისი როგორც მოსამართლის ღირებულებით წესრიგთან დაკავშირებით. თუ ჩვენ კვალიფიკაციას გავითვალისწინებთ, როგორც უშუალოდ დარგის ცოდნა, ის იმ დარგის, რაშიც გამოცდილება აქვს ამ ადამიანებს, ასევე ზოგადად სამართლის ძირითადი პრინციპების ცოდნა არის პრობლემური, ძირითადად რაც კითხვები ისმება მათ შორის არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ანუ ომბუდსმენის მხრიდან და დამოუკიდებელი, ესე რომ ვთქვათ, აქტორების მხრიდან, შემიძლია თქვა დაბეჯითებით, რომ არ ცდება საბაკალავრო პროგრამის პირველი და მეორე კურსის მასალას, ასე რომ ვთქვათ, თუმცა ამაზე კანდიდატეს პასუხის გაცემას საკმაოდ უჭირთ. მეორე ტენდენცია ისაა, რომ თუ ისინი გარკვეულ ცოდნას ფლობენ, კითხვის ნიშნები არის მათ ღირებულებებთან და ზოგადად დამოკიდებულებებთან მიმართებით, იმიტომ რომ კანდიდატებს ჩაგერთვები აქვს კითხვით, იმიტომ რომ ეს პროცესი მართალია ახლა უსმენენ მოსამართლეობის კანდიდატებს, რომლებიც უვადოდ უნდა გამწესდნენ, მაგრამ მანამდე რაღაც სხვა პროცესი იყო და საზოგადოების ესეთი ძალიან ფართო პროტესტის შედეგად მივიღეთ ამ პროცესის საჯაროობა. ამტკიცებს თუ არა ის ახლა, რასაც ჩვენ უყურებთ, რომ საჯაროობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, და რატომ იყო ეს საჯაროობა მნიშვნელოვანი კომპონენტი, კიდევ ერთხელ რომ განგვიმარტო. ძალსახად, თავდაპირველად, როდესაც დეკემბერში, გასული წლის დეკემბერში ადგაციანისის წარდგენა მოხდა, ეგრეთ წოდებული ადგაციანისის, და ამას დიდი პროტესტი მოყვა როგორც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების, ასევე სხვადასხვა დარგის სპეციალისტების მხრიდან. პარლამენტმა გადაწყვიტა საკანონმდებლო ცვლილების შემუშავება, და მთავარი, რაზეც ვიბრძოდით, ეს იყო მაქსიმალური გახსნილობა და გამჭვირვალობა როგორც საბჭოს შერჩევის ეტაპზე, ასევე პარლამენტში. აქვე ხაზგასმით აღნიშნავ, ის რაც პარლამენტში ხდება, ამაზე ყველა თანხდებით, რომ ეს არის ძალიან კარგი და სწორი პროცესი, ასეთი გამჭვირვალე პროცესი არის აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება. თუმცა მეორე მხრივ, ცალკე აღებული გამჭვირვალობა შინაარსისგან მოწყვეტით არ შეიძლება იყოს შედეგებზე გავლენის მომხდენი, ხო? ანუ კარგია, რომ პროცესი გახსნილია და ხალხმა დაინახა, თუ იმ წლების განმავლობაში ჩვენ რაზეც ვაპელირებით, რომ სასამართლოს აქვს სერიოზული პრობლემები, როგორც კვალიფიკაციის, ასევე კეთილსინდისიერების კუთხით, ეს დღის სინათლეზე გამოვიდა და ამისთვის შეგვიძლია მადლობა უთხრათ პარლამენტს. თუმცა პრობლემა ის არის, რომ ეს ხალხი აქამდე როგორ მოვიდა, ეს იყო აბსოლუტურად გაუგებარი პროცესი ბევრი ხარვეზით, და საბჭოს გასაუბრებები იყო ასევე რადიკალურად განსხვავებული იმისგან, რაც პარლამენტში ხდება, იმიტომ რომ სამწუხაროდ, როგორც ჩანს, კანდიდატების უმრავლესობას ჰქონდა ეგრეთ წოდებული სასათბურე პირობები საბჭოში, ისინი თავს გრძნობდნენ როგორც შინ, და შემდეგ ძალიან გაუჭირდათ პარლამენტში უკვე სხვადასხვა აქტორების, დეპუტატების, NGO-ების და უშუალოდ ადვოკატთა ასოციაციის თუ სხვების დასმულ კითხვებზე პასუხის გაცემა. ეს კიდევ რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და შეგვიძლია გვექნება სხვა კითხვებიც, რა თქმა უნდა, თუმცა მანამდე შეგვიძლია კიდევ ერთი ვიდეო ვნახოთ და კიდევ ერთი კანდიდატის პასუხი მოვისმინოთ. გამოხატვის თავისუფლების კონსტიტუციურ სტანდარტზე რო გითხრათ, თუ შეიძლება, როგორ იცავს კონსტიტუცია გამოხატვის თავისუფლებას და რა შემთხვევაშია მისი შეზღუდვა შესაძლებელი და როგორ იწესით? გამოხატვის თავისუფლება უნდა იქნეს დაცული, ოღონდ თავარია, რომ ვიღაცის უფლება ამით არ შეილახოს. ალბათ ამას გულისხმობთ, იმიტომ რომ პროტესტის და აზრის გამოხატვის თავისუფლება, აზრი ყველას თავისუფალია, სამი კომპონენტი აქვს. ამ აზრის გამოხატვის თავისუფლება, რომ მივიღო ინფორმაცია, ვფლობდი ამ ინფორმაციას და მე გავავრცელო ეს ინფორმაციით. ამიტომ სხვის უფლებებს არ უნდა შევახოთ, ასე ვთქვათ, რაღაც ცუდად. მოდი დავაზუსტებ კითხვას ცოტათი, ასე ვთქვათ, რომ
მივეშველოთ პროცესს. გამოხატვის თავისუფლება გულისხმობს ინფორმაციის მიღების და გავრცელების უფლებას, ცხადია, მაგრამ აი კონსტიტუცია რა შემთხვევებში იძლევა შესაძლებლობას, რომ შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება? ერთი და მეორე, როგორია ტესტი, რომელსაც სასამართლო, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლო ატარებს შეზღუდვის შემოწმების დროს? ორი ვარიანტი არსებობს ტესტის. ეს არის მკაცრი, აი მე დემინებს აქვს მკაცრი და მეორე, ანუ მკაცრი შემოწმების დროს 4 საფეხური უნდა გაიაროს ყველა ვარიანტში და მეორე არის შედარებით მარტივი, როდესაც ეს რაციონალური დიფერენციაცია. რაციონალური. ხო, მაგრამ ეს ხომ თანასწორობის უფლებაზე გამოიყენება და არა გამოხატვის თავისუფლებას? გადავიღალე უკვე. ან გამოხატვის თავისუფლებაზე გეკითხებით. სიტყვის თავისუფლებაზე რა ტესტი გამოიყენება თქო? აი სამწევროვანი ტესტი არის ევროსასამართლოსაც აქვს დადგენილი, ჩვენ სასამართლოებსაც. აი გადავალ შემდეგ კითხვაზე. გიორგი, თქვენ საუბრობდით კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, გაჩენილ კითხვებთან დაკავშირებით. გასული 4 გასაუბრებებიდან 14 კანდიდატთან იყო უკვე გასაუბრება. რა გამოიკვეთა როგორც ზოგად ცოდნასთან დაკავშირებით, ასევე სამართლებრივი საკითხების ცოდნასთან დაკავშირებით, რა კითხვები შეიძლება გაჩენოდა აი მსგავსი ვიდეოების მაყურებელს, რიგით მაყურებელს, როგორც სოციალურ ქსელებში, ასევე ტელევიზორებში, სადაც ექნებოდათ წვდომა ვიდეოებთან? როგორც უკვე აღნიშნე, კვალიფიკაციასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები არის, მხოლოდ ალბათ რამდენიმე 2-3 კანდიდატს ჰქონდა შესაბამისი ანუ ცოდნა თავის დარგში და უშუალოდ და მეტნაკლებად ერკვეოდა სამართლის ფუძემდებულ პრინციპებში და ამჩე კანდიდატებს საკმაოდ დიდი პრობლემები შეხვდათ. ამ მიმართულ და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ის შეკითხვები, რაც ისმება, ეს ძირითადად არის ძალიან ესე რომ ვთქვათ ფუძემდებური საკითხები, რაც ის სწავლება სამართლის საბაკალავრო პროგრამის დაუშვათ პირველ და მეორე კურსზე, ხო? ამიტომ ბუნებრივია საკმაოდ მძიმე საყურებელია, როდესაც მოქმედი მოსამართლე, მათ შორის ძალიან ბევრი უკვე უადოდ დანიშნული მოსამართლე, არა მხოლოდ რაღაცა სხვა დარგის სამართლის იმ სხვა დარგის ზოგად და ფუძემდებულ შეკითხვებს ვერცენს პასუხს, არამედ თავის დარგში, სადაც პრეტენზია აქვს, რომ იგი არის გამოცდილი და შესაბამისი პრაქტიკის მქონე, ვერცენს ძალიან მარტივ აი სტუდენტებისთვის განკუთვნილ შეკითხვებს. თუმცა აქვე ისიც უნდა ვახსენოთ, რომ კვალიფიკაციასთან ერთად იმ კანდიდატებსაც კი, ვისაც ეს მეტნაკლებად არ შეხებია და მეტნაკლებად ყარად არიან ამ მიმართულებით, უკვე კეთილსინდისერების და ღირებულებების თან დაკავშირებით აქვთ პრობლემები, რაც თალკე მნიშვნელოვანი ამბავი არის, იმიტომ რომ მოსამართლეს არ ამხოლოდ ცოდნა მოეთხოვება, არამედ მას გათავისებული, გასიგრძეგანებული უნდა ქონდეს, რას ნიშნავს იყო მოსამართლე და როგორ მიიღოს სამართლებრივი და სამართლიანი გადაწყვეტილებები. ამიტომ ამ ხრივ კიდევ უფრო მძიმე სურათია, ვიდრე დაუშვათ კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, თუმცა არაკვალიფიციურობაც საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, დიდი პრობლემა, როდესაც საქმე ეხება განსაკუთრებით მოქმედ მოსამართლეს, რომლებიც ყოველდღიურად ადამიანის ბედს წყვეტენ ამ თუ იმ დარგში და იხილავენ საქმეებს და გამოაქვს გადაწყვეტილება ჯორის როგორც პირველ ინსტანციაში, ასევე ზედა ინსტანციებში. ჩვენ რაღაცა პერიოდია ვიხოთ, თითქმის ერთი თვე გავიდა, რაც ვადევნებთ თვალყურს მოსამართლეების კანდიდატების მოსმენებს და მათ შორის ყველაზე ისე ყურადღებით უსმენ ხოლმე მოქმედ მოსამართლეებს, იმათ რომლებიც წინა ხელისუფლების დროსაც იყვნენ მოსამართლეები, ხო? იმიტომ რომ ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი თუ რამეზე გვაქვს პოზიციასაც და ოპოზიციაც, არის ის, რომ იმ ხელისუფლებამ ვერ შეძლო სასამართლოს ინსტიტუტის გამართვა და ჩამოყალიბება. და მოსამართლეები ამ თემაზე საუბრისას სულ ამბობენ, რომ აი მე არა, მე არ მიგძვნია, მე არ ვიყავი გავლენის ქვეშ. რამდენად არის შესაძლებელი, რომ ყველა მოსამართლე ყოფილიყო დამოუკიდებელი და სისტემა ყოფილიყო ცუდი? და კეთილსინდისიერების შესახებ ახსენეთ კითხვები. ხო არა ჩვენს ეს პირდაპირ ეჭვს იმის თაობაზე, რომ კონკრეტული მოსამართლე, რომელიც გაურბის ამ თემაზე საუბარს და შეფასებას წინა ხელისუფლების დროს სასამართლოს მდგომარეობის შეფასებას, თვითონაც შესაძლოა იქცეოდეს არაკეთილსინდისიერად.
ცხადია, პირველი რაც ტენდენციად გამოიკვეთა, მოსამართლეებს ძალიან უჭირთ შეაფასონ ზოგადად მართლმსაჯულების და სასამართლო სისტემის მდგომარეობა, როგორც წარსულში, ასევე დღეს. არაფერს ვამბობ იმაზე, რომ ბუნებრივია მათ აქვთ შეზღუდვები, რომ ისაუბრონ კონკრეტულ კოლეგებზე, თუმცა ზოგადი შეფასება, სად იყო სასამართლო სისტემა, როგორ ვითარდებოდა დღეს, რა გამოწვევები და პრობლემებია, ეს მათ ამაში ხელს არაფერს არ უშლის. თუ დააკვირდით დღესაც კი, როდესაც ეკითხებიან, რომ აი რა გამოწვევები აქვს სასამართლოს, ისინი ან ასახელებენ ძალიან, ესე ვთქვათ, მეორად თუ მესამე ხარისხოვან მიზეზებს და მთავარ მიზეზებზე არ საუბრობენ, ან ვერ საუბრობენ, ეს ერთი მხრივ. და მეორე მხრივ თქვენ სწორად შენიშნეთ, რომ ისინი ამბობენ, რომ მე არ განმიცდი არანაირი ზეწოლა, არანაირი დაუშვათ ხელისუფლების მხრიდან გავლენების მცდელობა ჩემს საქმიანობაზე არ ყოფილა, თუმცა ამის შესახებ ზოგადად გამიგია, მაგრამ მე საიდან გაუგიათ, რა რეაგირება ქონიათ და ასე შემდეგ. ამაზე ძალიან უჭირთ საუბარი, რომ ერთი მხრივ მესმის, იმიტომ რომ შეიძლება მოსამართლის მხრიდან ისინი თვლიდნენ, რომ ამის აღიარება ნიშნავს, რომ მაშინ მათი ქმედებები შეიძლება არ იყოს ახსნადი და მაშინ მათ დაუსვამენ შეკითხვებს, რომ თვითონ ასაკეთებდნენ ამ დროს და თუ იცოდნენ რეაგირება რატო არ მოახდინეს, და ძამძიმე მოსასმენია, როდესაც მოსამართლე ამბობს, რომ დამოუკიდებელი არ ვიყავი, მაგრამ სხვა არაფრის გაკეთება არ შემეძლო, იმიტომ რომ მოსამართლე არის იმის გარანტი პირველ რიგში და ეს არის ის პოზიცია, სადაც ის უნდა იყოს მაქსიმალურად დამოუკიდებელი და თავისუფალი. ხო, ეს მესმის, ეს უხერხულობა, თუმცა ზოგი კანდიდატი ისე თქვა, რომ ზოგიერთი კანდიდატი შეეცადა გარკვეულად რბილი, თუმცა რაღაც შეფასებები გაეკეთებინა, თუმცა უკვე როცა სიღრმისეულ შეკითხვებს უსვამდნენ მას, რომ აი რაში გამოიხატებოდა ეს, დაუშვათ რაიმე კონკრეტული ფაქტები ყოფილა, ან დაუშვათ გაუგია, ან კოლეგების გამოსვლა და ასე შემდეგ, ისინი ამას ვერ ასახელებდნენ. ზოგიერთმა მათგანმა კი პირდაპირ თქვა, რომ რასაც აკეთებდა მანამდე და როგორი სიტუაცია იყო და რასაც აწერდა ხელს, დღესაც იგივე გადაწყვეტილებებს ხელს მოაწერდა. ამიტომ ამ ხრივაც საკმაოდ, ესე რომ ვთქვა, წინააღმდეგ კომპრომისი პოზიციებია, მათ ისინი ერთი მხრივ ტენდენციად გამოიკვეთა, რომ ძალიან ერიდებიან, რომ გააღიზიან, რომ მაგალითად განსაკუთრებით უმრავლესობა, რომელმაც მათ ხარი უნდა დაუჭიროს და მათ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული ისინი გახდებიან თუ არა უზენაესის მოსამართლეები, ერთი მხრივ, და მეორე მხრივ არც ის უნდა თქვან, რომ წარსულში დაუშვა სერიოზული პრობლემა ქონდა მართლმსაჯულების სისტემას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხის დგება და ამ პასუხისმგებლობის აღება ბუნებრივია მათ არ სურთ. გიორგი, ასევე მუდმივად მიმდინარეობდა საუბრები ეგრეთ წოდებული კლანის შესახებ, რომელიც სასამართლო სისტემაში არსებობდა. აი ამ გასაუბრებების ფონზე რა გვაჩვენა მიმდინარე პროცესებმა, რამდენად გაგვიქარწყლა ეჭვები, ან რამდენად გაგვიმძაფრა არსებული ეჭვები? ბუნებრივია, როდესაც გავლენიან ჯგუფზე ან ეგრეთ წოდებულ კლანზე საუბარი მიდის, ეს არ არის ხო რაღაცა ეფემერული ცნება, ეს არის პრაქტიკაში გამოხატული კონკრეტული მტკიცებულებები, რაც არსებობს, რაც შეიძლება, ეს აღქმა დატოვოს. მაგალითად, ტენდენცია არის, რომ კონკრეტულ სახალხო გვარებთან დაკავშირებით კონკრეტული მოსამართლეების კანდიდატებს ძალიან უჭირთ რაიმე კრიტიკული შეფასება გააკეთონ, მაშინ როდესაც ზოგადად იგივე საკითხზე აქვს ცალსახა პოზიცია, რომ ეს არის მაგალითად ეთიკის წესების დარღვევა. ეს შედათ იყო შეკითხვა ბატონ ლურუსიძესთან დაკავშირებით, როდესაც მან დებატებში გამოიწვია ბატონი შავგულიძე და ეს კითხვა ძალიან ბევრჯერ დაისვა, როდესაც ზოგადი სახით ისმება, ეს მისაღებია თუ არა, კანდიდატები პასუხობენ, რომ ეს ზოგადად მისაღები არ არის და ალბათ ეთიკის ნორმებს ეწინააღმდეგება, თუმცა კონკრეტულ როდესაც კონკრეტული მაგალითი მოყავს შემდეგ კითხვის დამსმელს, აქ ძალიან უჭირთ, რომ ეს ზოგადი პოზიცია კონკრეტულ მაგალითს მოარგონ და ძალიან ან იბნევიან, ან სილობენ, რომ გაამართლონ თავისი ეს განსხვავებული პოზიცია. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ამ ადამიანებს ძალიან მჭიდრო კავშირი აქვს და სწორედ ამ, ესე რომ ვთქვათ, ეს კანდიდატების უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში არიან ის ადამიანები, ვინც ან წარმოადგენენ თავად ამ გავლენიან ჯგუფს, ან მათთან ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს და ამიტომაც საჯაროდ ძალიან უჭირთ რაიმე ოდნავ კრიტიკული თქმა, მაინც არახოთ კონკრეტულ სახელდაგვარებზე, არამედ შექმნის სიტუაციაზე. ამ 14 კანდიდატიდან არც ერთ შემიძლია თქვა, რომ რეალური პრობლემები, რაც მართლმსაჯულების სისტემაში არსებობს, არც ერთ მათგანზე ძირეულ პრობლემებზე არ უსაუბრია და საუბრობენ ხოლმე მაქსიმუმ გადატვირთულობაზე, იქ დაუშვათ ინფრასტრუქტურის არქონაზე და ასე შემდეგ, რაც მესამე და მეათე ხარისხოვანი არის ზოგადად დღეს არსებული მძიმე სიტუაციის, რაც მართლმსაჯულების სისტემაში. ამიტომ კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ამ გასაუბრებებიდან, რომ ამ ადამიანებს არა მხოლოდ კვალიფიკაციის და კეთილსინის
უმრავლესობას კალიფიკაციის კეთილსინისერების პრობლემა აქვთ, არამედ ისინი რაღაც სხვა ნიშნით მოხვდნენ ამ სიაში და შეიძლება სხვა უფრო კვალიფიციური აღრიცხული კანდიდატები დარჩნენ ამ სიის მიღმა. მადლობა გიორგი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დაგემშვიდობებით ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი გიორგი ჩიტიძე იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით სასამართლოებზე და ორი ვიდეო ნახეთ. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის მინდა ვენდოს სასამართლოს არის ამ ვიდეოების ავტორი. ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი ვიდეო ნახოთ. ამ შემთხვევაში სხვა კანდიდატია გიორგი მიქაუტაძეა. ვიდეოს თავი გმირი, ნახოთ ეს ვიდეოც და დაუბრუნდებით. თქვენ თუ გახსოვთ, რამდენი რეკომენდაცია ჭირდებოდა კანდიდატს, როცა ის წარდგებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წინაშე და სამუშაო ჯგუფის წინაშე? გახსოვთ რა ციფრი? რამდენი რეკომენდატორის წერილი ჭირდებოდა? ჩვენ მივიღეთ ფორმები, რომელშიც ჩავწერეთ სამი რეკომენდაცია, აქვე სამი, ანუ სამი. როდესაც თქვენ რამდენი წარმოადგენთ? დავაყენე წინადადებას და უკაცრავად. თქვენ რამდენი წარმოადგენთ? თქვენ ხო წარმოადგენთ ორი რეკომენდაციები და ეს არ არის საკვალიფიკაციო მოვლენა. გავიგე, გავიგე. რატო სამი თავიდან რომ სამი დაადგინეთ, სამი რატო არ წარმოადგენთ? ვერ იპოვეთ რეკომენდატორი თუ უბრალოდ? ნუ გამაწყვეტილებ, ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ. ანუ დადგენილი იყო წესი თავიდან რომ სამი რეკომენდატორი უნდა ყოლოდათ, თქვენ წარმოადგენთ ორი. აქედან არის ორი შესაძლო დასკვნა. რატო მოხდა ეს ასე? ან მესამე რეკომენდატორი ვერ იპოვეთ, ან უბრალოდ უკაცრავად სლენგისთვის ფეხებს დაიკიდეთ, იმიტომ რომ გეგონათ რომ მაინც გაგივათ. რომელი ვარიანტია სწორი? როდესაც ფორმებს ვამტკიცებდით ხდომაზე, მე მქონდა წინადადება რომ კანდიდატის მიერ რეკომენდატორის მითითება საერთოდ ამოგვეღო ამ სიიდან. მე ხო ეს არ მიკითხია თქვენ რა წერდება მქონდა? ეს არის ჩემი შეხედულება. შეხედულება გავიგე ერთ წუთი. როდესაც თქვენ შეხედულებზე გიკითხებით, გაცლით ხოლმე პასუხს. მე გეკითხებით მარტივ რამეს. საბჭომ დაადგინა რომ უნდა ყოფილიყო სამი რეკომენდატორი. მე არ ვიძახი სწორი იყო ეს, ორი იყო სწორი, ხუთი თუ შვიდი. დაადგინა წესი სამის. თქვენ ეს წესი დაარღვიეთ და მხოლოდ ორი რეკომენდატორი წარმოადგენთ. ეხა მითხარით, რატომ მოიქცეთ ესე? მოსაზრება რო ქონათ გავიგე. ან მესამე რეკომენდატორი ვერ იპოვეთ, თუ ესე მითხარით და შევამთ თქვენ მდგომარეობაში, აქ ერთ კანდიდატი ყავდა, ლექტორის გვარი ვერ დაასახელა. არ გამიკვირდება თუ თქვენი თქვით რომ ვერ ვიპოვე მესამეო. ეს თქვენი სათქმელია, მე არ ვიძახი ამას. ან თქვენ უბრალოდ უკაცრავად კიდე ხოლმე ფეხებზე დაიკიდეთ დადგენილი წესი, იმიტომ რომ იცოდეთ რომ მაინც გაგივიდოდათ. ეხა მითხარით ამ ორი ვარიანტიდან რომელია სწორი? თუ არც ერთი, მაგ პასუხს მივიღებ. არც ერთი. საქართველოს კონსტიტუცია განსაზღვრავს რომ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს ადგენს ორგანული კანონი. ორგანულ კანონში რეკომენდატორს ნამდვილად ვერა მოიკითხავთ. გავიგე, გავიგე. ანუ ფეხებზე დაიკითხეთ, ჩემი გაგებით უკაცრავად. ნუ გამაცხადებ ხოლმე, მე კითხვა დაგისვით, პასუხი მივიღე. ჩემი გაგებით ეს არის ფეხებზე დაკიდება თქვენივე ორგანოს მიერ დადგენილ წესის. თქვენ სხვანაირად განმარტავთ. თქვენ სხვანაირად განმარტავთ. დაუბრუნდით ეთერში, მე შეგახსენებთ, რომ პარლამენტში უსმენენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებს, რომლებიც უვადოდ უნდა გამწესდნენ, ანუ მთელი ცხოვრება, სანამ არ გადაწყვეტენ სახლში წასვლას. და დავიძრათ შემდეგი თემისკენ. და შემდეგი ჰეშტეგი არის თათოს რუბრიკა. გასული კვირების განმავლობაში ჩვენ ვნახეთ თემატური ვიდეოები ღიმილი ბორბალი სხვა. დღეს კი ვნახავთ სახლის ეპიზოდს. ვნახავთ როგორია თათოს ერთი დღე შინ, როცა ის სახლშია. შეგახსენებთ, რომ თათოს რუბრიკა ყოველ პარასკევს გადის ხვალაჭარის ტელევიზიაზე ჰეშტეგის დროს. ბათუმის დინამოს საშინაო მატჩი იქნება, შესაბამისად ამ ვიდეოს ჩვენება დღეს გადავწყვიტეთ. ნახოთ ვიდეო და დაუბრუნდებით. Дома бреда коя. Как это так? Пасе рагаца, ну, самотивацию стикеров вкрав холме сацолзе, როგორც კი ჩემ ცხოვრებაში პრობლემები დაიწყო. Машин პირველი სიტყვა იყო, რომ ცხოვრება იმედღირს, რომ იბრძოლო.
Ну, и брзоло, да, се да осулебот. Стикеры, чем чечельен, мнишнелуани, радган огорцкий витвой, ром. Все виглеби, а стикер с огорцкий шелхедал, махсендева имазартули периоды, видре тресвар. Да, машин ту вибрзоле да гамовати, вици ром, тресац вибрзоле, пташем цесцелором, киде упро укати садуко. Сходящую ампутацию с мэром. Тмазовый хавиделинга прозабули редко, чем миром он цонда и севера он вармикетевда. Река в праздни шевич альда, а хайк праздник стау цлия да висрти. Чем с нивтевши чарбаб сам борблияни нивтеви. Велосипедзе цаан исе шевкаре були варда велосипеда бек. У нас есть Залин Сетьяна Соберзина Титянга, он сказал, что мы кобарма, и спрели Ханари Магита. Эстави си Мохатулия, эсет и мы кобарма, кого мы кстав нам, не си. Эс Ануэл Спедис Чапхоти, Мария Мамачка, чем мы кобарма, Ахлака Уидет. Сейчас это дико, кемо реакция. Убрал ты мезареба. Ну, когда делит что-то, если энергия арма, когда мы там телевизоры тут стило мобхизлебас, зогира сокорб, зогира ста, и тогда ты у претензий у хаус, пачита, да ты шаки цлера, мама, цкода. Сами тогда все цели, ромали цу претензии, то куда все мы срасатьме укуваем. Чем и дили сердце, чем от генели на цели, а вылез без морц, а ахат что-то дамагуин дамаграм. Чем ты сказала, без морского дела не сет нишнелованный нацелия, радкан, ман зогадат мовла чем чисто она хламбавия, радкан чем я ужахист алобит, молоди двенда чем я ужахист мусруми алобит, тарат саву хуреб кавилеб чем я схорва махсендева радкан, ману свиста хмаре бистил кареша радкавер кавилобен, тунца майнс. Уехмаре бавин мецлиста схмит мити шецлит, ше удзлият ром гаи харон да цан исети бмагуак меда ковилепс. Маклет беури сиртулис миухедават, беури проблемебис миухедават, асе ерт муштат шек рам. Ერთმანეთის გაძლიერება მოგვიყვანა იქამდე, რომ დღეს მართლა ძალიან ისე ყარდა ძლიერ ადამიანებად ვიქეცით ამ პრობლემების მიუხედავად. Და მადლობა მინდა უთხრა ჩემს ოჯახს თანადგომისთვის, რადგან ოჯახის ყველა წევრი, ჩემი ძმა, დები, დიშვილი, მამა, დედა, ყველა და ჩემ მეგობრები, ვინც მართლა მხარში მედგენ, იმათ დამსახურებაა, რომ დღეს ვარ акта гесаубравит ткен. Да, хаминда, ну, чеми цма дишвили гагацнот. Гога. Да, минда, гога ром митхара ту уреб рубрикаса ту магзонс. Моди чемта. Гадам. Уреб рубрикас? Ки. Магзонс? Мы ძალიან მომწონს დათოს მე ტელევიზორში გადაღებული ლე ვიდეოები. Რომელიც მადლობა რომ დათოს წამლები გაუჩინეთ და ახლა დათო ისე კარგადაა რომ ის რა ქვია არაფერი არაფერი აი მოკლედ ეს არის ჩემთან ისეთ საუკეთესო მეგობარი
ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ რამაში მეხმარება. ჩემი დები ხომ მეხმარება რაღაცა ანუ პირად ჰიგიენაში და ანუ იმდენად ახლო ადამიანია რომ ანალოგიურად ესეც ძალიან ბევრ რამაში მეხმარება. სანამ ხატავთ ანუ გესაუბრებით წიგნზე რომელიც ახლა ხანს დავიწყე, თუმცა უკვე ძალიან ისეც საინტერესო წიგნია. იქეთ დასმინდე და სხვათ შორის ამ წიგნშიც ამპიტერებულ გოგოზეა, მეგობრობაზეა და ძალიან საინტერესოა ნამდვილად, იმიტომ რომ ბევრ ამას გასწავლის და თან ჩემთვის იმიტომაც უფრო მეტად საინტერესოა, რომ რავი ამპუტირებულ კიდურებზე თან ხელი ექიმ გოგოსაც ამპუტირებული. სანზარეულოში თავსაფრის გარეშე. მე ლამაზად თქვენ მიგათ რა? იმედია გემრიელი გამოგვივიდა. და არ მოვიწამლებით. დაუბრუნდით ეთერში და დავიძრეთ შემდეგი ჰეშტეგისკენ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა საქართველოს მხარდამჭერი აქტი მიიღო. აქ ძეიმუშავეს როგორც რესპუბლიკელმა, ასევე დემოკრატმა წევრებმა და ორპარტიული გადაწყვეტილება მიიღეს. დოკუმენტში კანონმდებლობის სახელმწიფო დივანს 6 თვის ვადაში საქართველოს მხარდაჭერის გეგმის წარმოდგენას სთხოვენ. დოკუმენტში ყურადღება გამახვილებულია საქართველოს როლზე საერთაშორისო უსაფრთხოებაში და ჩვენი თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერების აუცილებლობაზე სხვადასხვა მიმართულებით. მეტი დეტალით ჩვენი კოლეგა ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარიამ უგრეხელიძე ჩაგვერთვება. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის და თქვენგან ველით უფრო მეტ დეტალს, თუ რაზეა საუბარი საქართველოს მხარდამჭერ აქტში და განსაკუთრებული ყურადღება რა მიმართულებებზეა გამახვილებული. კი ბატონო, როგორც თქვენ უკვე თქვით, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ მიიღო საქართველოს მხარდამჭერი აქტი. ეს აქტი ხარს უსვამს და ხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, გმობს ქვეყნის ოკუპაციას და ასევე გამოდის ინიციატივით, რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დამრღვევი პირების წინააღმდეგ უნდა დაწესდეს გარკვეული სანქციები. როგორც უკვე გითხარით, მთავარი ხაზი ამ კანონ პროექტის არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა, თუმცა ასევე ხაზი მკაფიოდ არის გასმული იმაზე, რომ ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას ნატოსა და ევროკავშირისკენ. დიდი ნაწილი ასევე უჭირავს რუსეთის საკითხს, როგორც ქვეყნის ოკუპაციას, ასევე კიბერუსაფრთხოებას და დეზინფორმაციას. საუბარი არის ამ აქტში იმაზე, რომ ამერიკა დაეხმარება საქართველოს კიბერუსაფრთხოების მხრივ და ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს სახელმწიფო ქსელების უსაფრთხოებას, ასევე რუსული დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლაში დაეხმარება ქვეყანას, რაც როგორც კანონ პროექტში წერია, განისაზღვრება იმით, რომ მეტად გაძლიერდება თავისუფალი და დამოუკიდებელი პრესა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ოკუპაციის საკითხი არის ძალიან ფართოდ და ვრცლად განხილული ამ კანონ პროექტში და მინდა რომ წაგიკითხოთ ერთი ციტატა. ამერიკის პოლიტიკა არ აღიაროს რუსეთის ფედერაციის მიერ ძალის გამოყენებით ტერიტორიული ცვლილება, მათ შორის არაკანონიერი შეჭრა და საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია. მნიშვნელოვანია, რომ აქვე ხაზგასმულია და ნახსენებია ტატუნაშვილის 420-ასა და ბაშარულის მკვლელობის თემებიც და კიდევ ერთ ციტატას შემოგთავაზებ თქვენი ნებართვით. ამერიკის პოლიტიკა დაგმოს მიმდინარე
მიმდინარე დაკავებები, გატაცებები და ადამიანის უფლებების სხვა დარღვევები, რომლებიც ჩადენილია საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და ცხინვალის ტერიტორიაზე, რომელიც ძალისმიერადაა ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიერ. მათ შორის ბოლო პერიოდში საქართველოს მოქალაქეების არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიასა და დავით გაშარულის მკვლელობები. თუმცა ოკუპაცია არ არის ერთადერთი საკითხი, რომელზეც საუბარია ამ უპრეცედენტო აქტში და კანონპროექტში. აქ განხილულია ისეთი თემები, როგორიც არის თავდაცვა და უსაფრთხოება და ასევე სავაჭრო და ეკონომიკური საკითხები. ამერიკა პირდება საქართველოს, რომ ის დაეხმარება ქვეყანას გახდეს უფრო თავდაცვის უნარიანი, რაც გამოხატული იქნება იმაშიც, რომ დაეხმარება საქართველოს შეიარაღებულ ძალებს გაძლიერდეს, იყოს უფრო მოდერნიზებული. რაც შეეხება მარიამ ეკონომიკის საკითხებს, ასევე გამოთქმულია სურვილი, რომ ასე ვთქვათ, გახრმავდეს უფრო ეს ურთიერთობები. ჩაგერთვები აქ, შენ საუბრობდი რაღაც სხვადასხვა შემადგენელ ნაწილზე ამ დოკუმენტის. ჩვენც რამდენიმე მათგანი ვახსენეთ, მათ შორის თავდაცვის მიმართულებით დახმარება და მოწოდება 180 დღეში წარმოადგინოს გეგმა. ამის გარდა ძალიან საინტერესოა, შესაძლოა აღნიშნეთ, რომ გადაწყვეტილება იყო ორპარტიული. რატო არის მნიშვნელოვანი მსგავსი მიდგომა, რას ამბობს საერთოდ საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობაზე? ის რომ საუბარია დიდი ხანია თან, ხო, მე მაისში დაიწყო, მე მგონი ამ თემაზე საუბარი და თან წარადგინეს როგორც რესპუბლიკელმა, ასევე დემოკრატებმა. რა მნიშვნელობისა ეს ფაქტი, რომ აგვიხსნა? კი ბატონო, ამერიკაში ორი მთავარი პარტია, ეს არის დემოკრატიული და რესპუბლიკური პარტია, რაც და კონგრესი შედგება სწორედ ამ ორი პარტიის წარმომადგენლებისგან, სწორედ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას და როგორც ყველა ქვეყანაში, როგორც ყველა პოლიტიკურ პარტიებს შორის, რა თქმა უნდა, არსებობს დაპირისპირება და ისინი ერთმანეთს ოპოზიციური პარტიები არიან. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის საკითხი, საქართველოს საკითხი, რომელზეც ისინი თანხმდებიან. ამაზე უთანხმოება არ ყოფილა. კი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნამდვილად კანონპროექტი წარმოადგინეს როგორც დემოკრატებმა, ისე რესპუბლიკელებმა. გეტყვით, რომ დემოკრატიული პარტიიდან ეს იყო გერი კონოლი და ადამ კინზინგერი რესპუბლიკური პარტიიდან. ორ პარტიული მხარდაჭერა ნიშნავს იმას, რომ ამერიკა ერთხმად, ერთსულოვნად, ასე ვთქვათ, მხარს უჭერს ამ კანონპროექტს და საქართველოს აქ სრული მხარდაჭერა და სრული, ასე ვთქვათ, გვერდში უდგას მთლიანად ამ პოლიტიკას. მიუხედავად იმისა, რა შედეგები იქნება კონგრესის შემდგომ არჩევნებზე, ორივე პარტია გამოდის მხარდაჭერით. კი ბატონო, არ აქვს მნიშვნელობა ვინ, თუმცა ასევე საინტერესოა. დიახ, მარიამ, ასევე საინტერესოა, რა პროცედურები უნდა გაიაროს აღნიშნულმა აქტმა, რომ ის კანონად იქცეს? კონგრესი, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი შედგება ორი ნაწილისგან, ასე ვთქვათ, ეს არის წარმომადგენელთა პალატა და სენატი. როგორც უკვე გითხარით, წარმომადგენელთა პალატაში უკვე გაიარა პროცედურები და ასე ვთქვათ, დაამტკიცეს ეს კანონპროექტი. ახლა ჯერი არის სენატზე. ეს კანონპროექტი უნდა გადაეგზავნოს სენატს. სენატში იგივე პროცედურას გაივლის, იქნება წარდგენა და კენჭისყრა სავარაუდოდ და თუ სენატშიც უკვე დაამტკიცებენ მას, შემდეგ ის უკვე გადაეგზავნება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს. მან უნდა მოაწეროს ხელი ორივე გან გასულ კანონპროექტს და სწორედ ამის შემდეგ კანონპროექტი გახდება უკვე კანონი და ის შევა ძალაში. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ამ კანონპროექტის ის, რომ ის ავალდებულებს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ვინც არ უნდა იყოს ის, რომ დააწესოს სანქციები იმ პირების ან დაჯგუფებების წინააღმდეგ, ვინც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არღვევს ადამიანის უფლებებს ან ვისაც მონაწილეობა მიიღებს იქ საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფაში. მარიამ, რამდენჯერმე ახსენე რუსეთის საკითხი. ერთ კითხვას დაგისვავ კიდე ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საქართველოში მოგეხსენება არამარტო საქართველოში, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებით წავედ გზნობთ რუსული პროპაგანდის საქმეს და მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სირიიდან ჯარები გაიყვანა, გაძლიერდა ამ მხრივ, რომ ამერიკამ შეიძლება მოკავშირეები მიატოვოს ძალიან კარგი ლუკმა აღმოჩნდა რუსული პროპაგანდისთვის. დოკუმენტში არის საუბარი თავდაცვის საკითხებზე, შენ ბევრი პუნქტი მიმოიხილე, მათ შორის რუსეთის პუნქტი. კიდევ ერთხელ რომ გავიაროთ საქართველოს უსაფრთხოების შესახებ, რას ამბობენ ამერიკელი კონგრესმენები, წარმომადგენელთა პალატის წევრები?
კი ბატონო, თავდაცვას რაც შეეხება ხაზი არის გასმული იმაზე, რომ ბიუჯეტი ისევ იქნება გამოყოფილი, რომლის დიდი ნაწილი წავა თავდაცვაზე და ჯარის გაძლიერებაზე. ზუსტად რა პროექტები განხორციელდება ეს 180 დღის განმავლობაში სახელმწიფო მდივანმა უნდა გადაწყვიტოს და შემდეგ მიაწოდოს უკან კონგრესს. რაც შეეხება რუსეთს, დეზინფორმაციას, ოკუპაციას, როგორც უკვე გითხარით, თავდაცვის უნარიანობის გაზრდასთან ერთად კიბერუსაფრთხოებაშიც დაეხმარება ამერიკა საქართველოს. გახსოვთ, რომ ერთი პერიოდი კიბერუსაფრთხოება საკმაოდ დიდი საკითხი იყო საქართველოსთვის და ასევე მედიის განვითარებაზე დაიხარჯება ძალისხმევა თავისუფალი მედიის, თავისუფალი სიტყვის განვითარებაზე, რომელიც თავისთავად უნდა დაუპირისპირდეს რუსულ დეზინფორმაციას. დიდი მადლობა მარიამ. მარიამ, მადლობა თქვენ. უგრეხელიძე ამერიკის ხმის ჟურნალისტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით ამერიკის წარმომადგენელთა პალატაში მიღებული საქართველოს მხარდამჭერი აქტის შესახებ. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ჰეშტეგები. მარიამ, რა შეგვიძლია დავამატოთ? სიტყვის თავისუფლება ვისურვოთ ჩვენს, ისე მიდის საქმეები, რომ და ასევე შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ხვალგადაცემა ჰეშტეგი არ იქნება ეთერში და უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაუბრუნდებით ორშაბათს 19 საათს. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და გელოდებით ხვალ ბათუმის დინამოს საშინაო მატჩზე. კარგად იყავით.